რამდენიმე საათის წინ დასრულდა ფერების ფესტივალი თბილისში, რომელსაც კავკასიის სახმა უმასპინძლა. ხოლო იგივე ფერებისა და გაზაფხულის ფესტივალი ინდოეთსა და ნეპალში ყოველწლიურად იმართება. ამ დღესასწაულს სოციალური ფენისა და რელიგიური შეხედულებების განურჩევლად ყველა ერთად აღნიშნავს და დამსწრე საზოგადოება ერთმანეთს გაზაფხულის მოსვლას ულოცავს. თბილისში ტრადიციული ინდური ფესტივალის აღნიშნული ფესტივალი უკვე მეორე წელია ტარდება. ამჯერად ფერების ფესტივალის გამართვის იდეა საქართველოში ინდური ცეკვის ანსამბლ ლაქშმის გაუჩნდა. ორ საათიანი კონცერტის შემდეგ მონაწილეებმა და სტუმრებმა ერთმანეთი ფერადი საღებავებით შეღებეს. Ეს არის ფერების დღესასწაული, ინდუისტური დღესასწაულია და დიდი ზარზე იმით აღინიშნება ინდოეთში. თუმცა ჩვენ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შევეცადეთ მოგრძალებულად აღვეღნიშნა. ეს უკვე მეორე წელია, რაც აღნიშნავთ ოლის ფესტივალს. მას თავისუფლების დღესასწაულ ფესტივალსაც უწოდებენ. გამომდინარე იქიდან, რომ აი ყველა სოციალური ნორმებისგან თავისუფალი ფესტივალია. აღნიშნავს ყველა განურჩევლად, ერთად აღნიშნავს, რაც მთავარია, ყველა განურჩევლად სქესისა, კასტისა, რელიგიის, ანუ ინდოეთში ცოტა პრობლემატური თემა, ასაკისა, აქვე აღნიშნავ. და რა ვიცი, ვიზუალურად სანახაობრივად ძალიან ლამაზი დღესასწაულია. ყველაზე მაგარი დღესასწაულია, რასაც კი ინდოელები აღნიშნავენ თავიანთ ქვეყანაში. ძალიან ლამაზი, იმიტომ რომ გაზაფხულის შემოსვლასთან ასოცირდება ეს ამდენი ფერის აყრა ერთმანეთთან და ხიარულება და რა ვიცი, კონცერტი ძალიან მაგარი იყო, ხომ მაგეთ. ეს არის ფერების და განწყობის ფესტივალი და ადამიანები ულოცავენ ერთმანეთს ასეთი სახით და ვფიქრობ, ანუ ყველა მხიარულ განწყობაზეა ამ დღეს.